Karilis rayonis natsionali majoritari deputati Emzar Gelashvili sofel Bebnishi or tbas da mimdebare territorias flobs. Auktsioni ekonomikis samministrom internetit gamoatsxada Bebniseleba tbebis gaqidvis shesxeb kholt mashemdeg gaiges ras tevzaoba da territoriis sadzovrat gamoqeneba augzales. Kidev ertis sofeli romelis sadzovris gareshe darcha. Karilis rayonis sofel Bebnishi tbebsa da mimdebare territorias gobaven. Ეს ბებნისელებისთვის ერთადერთი სათევზაო ადგილი იყო, თუმცა მას შემდეგ რაც ორი ტბა შემოგარენიანა რაიონის მაჟორიტარმა დეპუტატმა ემზარ გელაშვილმა იყიდა, მოსახლეობას იქაურობის საძოვრად გამოყენებას კი აეკრძალა. ეხლა ეს ტბა რო შეისხიდა, ეს რა თავისთავად აქაც იმაშლებოდნენ საქონეს აძვიანდნენ შულა, რას ეკეთებდნენ რა, საქონე რო გამოვიდო და შედიოდა იქ და ზოვდა ყველაფერმა, ეხლა გაუშვებს. ბებნისის ტბები ბოლო დრომდე სოფლის საკუთრებად ითვლებოდა. მოსახლეობა ამბობს, რომ მათ არაფერი იცოდნენ ეკონომიკის სამინისტროს მიერ ტერიტორიის აუქციონზე გატანის შესახებ. დღეს უკვე ორივე ტბაზე თევზაობაც აკრძალულია. აქა საქონელსაც ვაძვევდი, ტერიტორია იყო ყველაფერი, ეხლა აღარ უშვებს, შემოიღვა მთლიანად. თევზიც ბევრი ყავდა ყველაფერი. ეხლა რა ხდება? ეხლა არაფერი, შეზღუდულები ვართ ყველანაირად. Karelis municipalitetis gamgebeli ambobs, rom auktsionis shesakheb informatsiis miqeba Bebnisis mosakhleobas internetis sashvalebit sheezlo. Imashi rom adgilobrivebi tbebit vegar sargebloben, Ilia Burjanadze problemas ver khedavs. Es auktsioni tskhadeba elektron tenderi da es qolasatvis matelia. Да, интернет ичердеба да. Эхла их შეუძლია იყიდოს როგორც ადგილობრივი მოსახლეობა, ისე სხვა რაიონისა თუ ხალხის მოსახლეობა. მეცხრე არხმა კომენტარის მიღება ბებნისის ტბების ახალი მფლობელის განაცხადა. თუმცა ემზარ გელაშვილმა ჩვენ სატელეფონო ზარს არ უპასუხა. მაჟორიტარის ბიუროში კი სამუშაო საათებში არც დეპუტატი იყო და არც ბიუროს რომელიმე თანამშრომელი.